Zestaponis municipalitatea dasubtavebis akciit sheuerta garemos datsvit qvelaze mashtabur ghonistiebas, romelsats msoplio qoveli tslis 22 aprils aghnishnavs. Dasubtavebis akciashi monatsileobas adgilobrivi tvitmartvelobis tsarmomadgenlebi, ketilmoqobis da dasubtavebis servis tsentris tanamshrumlebi, kompaniya Georgian Manganezi da sakartvelos tsvaneta mozdraoba dedamitsis megobrebi iqebnen. Acțiile parcleșii da subtavda da sa opatxore bun arcene biscan gaiți mi da calitis da sahle biste sta rosalskis cuțis mi de bare teritorie bi. Zestaponis municipalitatis meria administrațiul erteul bist aromatgen de tan ertat show ertat de damit este trisat da coșire bul acțiile sta da subtavda zestaponis teritoria zes xoda xoda locație. Ertu tamtul cum copavit calitis da sahle bășii. Chicașuas cuțaze da magla gelzis cuțaze sa dați mohta da subtavda bist acțiile. Chun tanam șomlep tan ertat. Da, acum am îndată visat gheblos și am trecut da, zestaponis municipal de dezmoșachle obas măutzodă, rom da subtau, stau ien tisat xorobel sachle bis minde barit teritoriu bida zogada ce vinar chunat si subtau ce înscalacși. Municipal de dez meri stanam șomlepta, sagrebulo stanam șomlepta nertat, Georgia Manganezis stanam șomlepta nertat, da asebe. Ჩვენი ზესტაფონის დასუფთავების და კეთილმოწყობის სამსახურის სამსახურთან ერთად მოხდა დასუფთავება კვალითის და სტაროსელსკის მიმართულებით. Meore națiile, grupii, ჩვენი tehnicii, დღეს მუშაობს Staroselskis, კუჩაზე და ვასუფთავებთ იქაც. Მადლობა მინდა გადავუხადო როგორც მერის, ასე საგრებულოს, ასე ჯორჯიან მანგანეზის თანამშრომლებს. Დღევანდელი ღონისძიების მიზანი გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება, სოციალური პასუხისგებლობის გაზრდა და იმის გაცნობიერებაა, რომ სუფთა საცხოვრებელი გარემო თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობის საკითხია. Ყოველ წელს უამრავი ადამიანი ერთიანდება ერთი იდეის გარშემო, რომ დაასუფთავონ გარემო. Საკუთარი ქვეყნის სიყვარული სწორედ სუფთა გარემოთი იწყება და ყველას ვალდებულებაა, რომ მიხედოს იმ გარემო, სადაც ცხოვრობს და სადაც არსებობს. Დღეს მუნიციპალიტეტის მერია ჩაერთო დასუფთავების აქციაში. Ჩვენთან ერთად აქციაში მონაწილეობას იღებენ საკრებულოს, აიპის თანამშრომლები და მის მათ მიმდებარე ტერიტორიებს ასუფთავებენ. Ჩვენ ამ ეტაპზე კვალიტის დასახლების ტერიტორიას ვასუფთავებ და იმედი მაქვს, რომ უამრავი ადამიანი ჩაერთვება ამ აქციაში, რასაც სუფთა ქვეყანა, სუფთა გარემო ქვია და ყველანი ერთად გაერთიანდებიან ამ იდეის გარშემო. დედამიწის დღისადმი მიძღვნილი აქცია და ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიის და საკრებულოს თანამშრომლები ვახდენთ ქალაქის გარკვეული უბნების მასობრივ დასუფთავებას. Nu ჩვენ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერის დასუფთავების სამსახურთან ერთად ვახდენთ დასუფთავებას. Და ახლა საჭირო აღინიშნოს ის, რომ ხშირად ხდება ასეთი ღონისძიებების და ორგანიზება მერიის მიერ, რაც კიდევ ერთხელ კარგი მაგალითის მიმცემია ახალგაზრდებისთვის, მომავალთაობისთვის და უფრო მასობრივ ხასიათს შეიძენს და რათა ერთად მოუაროთ ჩვენ ქალაქს და ვასუფთავოთ, რომ მაგალითი მივცეთ ახალგაზრდებს, მომავალთაობას. Ro kidev ertkhel sheuakhsenot ro chven ertav tskhovrobt ert samqaroshi tskhovrobt da dedamitsa chveni sakhlia tsels dedamitsis dghis devizia investitsia chveni planetistvis es dghi 1990 tsildan sakartveloshi tsaginishneba romlis parglashi tsteli kveqnis mashtabit dasubtavebis da gamtsvanebis aktsiebi tardeba dedamitsis dghi 1970 tsils amerikis sheertebul shtatebshi daartsa da qovelqlurat 193-ze met kveqanashi aginishneba misi mizani planetis mravalferovnebis shesakheb adamianebis tsnobierebis amaglebaa. Თავრობის გადაწყვეტილებით 300 ონკოლოგიური პაციენტი ბავშვი სრულად დაფინანსდება სახელმწიფოს მიერ. Დაიფარება ყველა საჭირო ხარჯი, იქნება საზღვარგარეთ მკურნალობის, ცხოვრების, მგზავრობის თუ სხვა. Სახელმწიფო პროგრამის ბიუჯეტი დაახლოებით 30 მილიონ ლარამდე იქნება. Ამის შესახებ ქვეყნის პრემიერმა თავრობის ორშაბათის ხდომაზე განაცხადა. საქართველოში დაახლოებით 300-მდე ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვი ყავს ჩვენი მოქალაქე, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენი სახელმწიფო აფინანსებს კურნალოს მათთვის, მათთვის გამოყოფილი არის 10 მილიონ ლარი დაახლოებით წელიწადში. Მაგრამ ის მოგეხსენებათ, რომ საქართველოში სამწუხარო დღეს არ არის ყველა ის პირობა იმ შექმნილი, რომ სრულყოფილი და ასევარია ხარესხიანი მაღალი სტანდარტის სერვისები მივაწოდოთ. Და ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ამ ბავშვების მკურნალობა საზღვარგარეთ. Ისეთი სერვისები, როგორიც არის თუნდაც პროტონული თერაპია, დასხივება და ასე შემდეგ, რომელიც მრავალი ათასი ამერიკული დოლარი ჩდება. Ზოგ შემთხვევაში შეიძლება 100-ზე 200 დაჟდეს ერთი
ერთი კურსი. Რა თქმა უნდა, ამის საშუალება ჩვენს მოქალაქეებს არ აქვთ, ყველას არ აქვს ამის საშუალება. Და სახელმწიფოსაც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული შეზღუდვები ან მართულებით, რეფერალით ფინანსდება, რეფორმა მომსახურების სახელმწიფო პროგრამით ფინანსდება ასეთი მომსახურება. Amitom mesajit care mu muzas regebeli, da gada uzgoteli. Amitom cuveni gada uzgoteli bit, samasi oncologiuri pacienti. Baushuvi strulat da pinaste pa savat posmier. Cuveni cerceuri guap sukue, camu cuveteli ariz randeni me sauget sukneni cam teu suplioși. Sadat smuhteba am baushuvis kurnaluba. Acum mi-a dat corum bugeti dahlubi 20 milioane darande იქნება გამოყოფილი და ჩვენ სრულად დავყარავთ ყველა ხარჯს, იქნება კურნალობის თუ ცხოვრების და ასე შემდეგ მგზავრობის ხარჯებს. Თუმცა ამ დრომდე აქონდროპლაზიის მქონე ბავშვთა საჭირო მედიკამენტის შემოტანის საკითხი გადაწყვეტილი არ არის. Მათი მშობლები მთავრობის ადმინისტრაციასთან აქციებს მართავენ და ითხოვენ, რომ სახელმწიფომ ქვეყანაში შემოიტანოს და დააფინანსოს ბავშვებისთვის აუცილებელი პრეპარატი ვიზოდორიტი. Ეს პრეპარატი პირველია, რომელიც გამოიყენება აღნიშნული სინდრომისა და მისგან გამოწვეული სიმპტომების სამკურნალოდ. Მშობლები ამბობენ, რომ მისი მიღება ეფექტური მხოლოდ 18 წლამდეა. Საზოგადოებას განუმარტო, რომ სახელმწიფოს უარი არ უთქვამს ამ მედიკამენტების დაფინანსებაზე. Არც მინისტრს, არც მის მოადგილეს, არც არავის ჩვენი მთავრობის რომელიმე წარმომადგენელს. Თქვენით, რომ ეს წამალი გამოიგონა ერთ-ერთმა ამერიკულმა კომპანიამ და თვითონ ქვეყანა, სადაც გამოიგონეს ეს მედიკამენტი, ის ქვეყანა ჯერ არ აფინანსებს ამ პროგრამას. Გესმით ხო, რა მარტივად არის საქმე? Am jertfit de bia, jertfit de bia, mi-a fost capaz de a spune bas, colegul meu, scuerti efecte bisastucat camulinas, uarcop ce de gibis camulinas, dar mișim de galba, timi de goxrun, zanie mali, gada scleba, esa gitri. Didi britaneti, meore, uzarmazar, sahnispo, zanie moțina, coehana, romelic, romas daitvo, am programis, astucat, tvorște, da, finanse, batura, deci ne și acera. Europa și mdinariu, discuția mi stau baze. Ne-ar mina gavalzi cu saubari, magram. Zalem marti otru agisnat. Cuecana sada ce samali gamuigunes, is cuecana tava girara pinaseps. Ase ve ce rogurts, džana sui sopli orgații seori. Verdunubit mat guidelines, mat instrucții, mat mititebeps. Ramdini mi drisin gamuvida, džana sui sopli orgații sarumat geneli, rumenica cartuloși. Imhopevada man detalurat ganmarta rum ger ჯანმო არცნობს ამ წამას და არ იძლევა რეკომენდაციას, რომ ამ რაღაც ასეთი პროგრამით მოხდეს დაფინანსება. ჯორდიან მანგანეზი რეგიონში ყველაზე დიდი დამსაქმებელი ჰოლდინგია. ჩვენს გუნდს წლიდან წლამდე მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გამოჯობესებაში და ეს დასტურდება კონკრეტული რისხვებითაც. Holding-ში სპეციალური მმართველის დანიშვნიდან, ანუ 2017 წლიდან დღემდე, დასაქმებულთა რიცხვი 692-ით გაიზარდა და ჯამში 5915 თანამშრომელი შეადგინა. თანამშრომელთა რაოდენობის დასთან ერთად ეტაპობრივად გავზარდეთ და გავამჯობესეთ მათი ანაზღაურება. Მაგალითისათვის, თუ 2017 წელს საშუალო დარიცხული ხელფასი 961 ლარს შეადგენდა, 2022 წლის მონაცემებით 2013 ლარამდე გავზარდეთ. Ჯამურად 2017-2022 წლებში ჰოლდინგში სახელფასო განაცემება შეადგინა 552 მილიონი ლარი. Როდესაც სამართლიან ანაზღაურებაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა შევეხოთ ხელფასების ინდექსაციის თემას, რომელიც კომპანიაში 2017 წლიდან მოქმედებს. Ამ წესის მიხედვით დღემდე სამახსოვრებლო ფასების წლიური ინდექსის, იგივე ინფლაციის პროცენტის გათვალისწინებით თანამშრომლებს ხელფასი 58%-ით მოუმატებს. Აღნიშნოს უნდა, რომ ჩვენი საქმიანობა პირდაპირაა დაკავშირებული მსოფლიო ბაზართან და მასზე სენსიტიურადაა მიბმული. ამ წლების განმავლობაში რამდენჯერმე მოგვიწია მეტალურგიაში არსებული გლობალური ეკონომიკური კრიზისის პერიოდში მუშაობა. Ბოლო კრიზისი მსოფლიო მეტალურგიულ ბაზარზე დაიწყო 2022 წლის სექტემბრის თვიდან, როდესაც ფეროშენადნობების ფასი მნიშვნელოვნად, თითქმის 50%-ით დაეცა და მოთხოვნაც შემცირდა. Წარმოებული პროდუქციის გაყიდვების თითქმის განულების მიუხედავად, ჰოლდინგმა შეძლო 2023 წლის თებერვლის-თვემდე გლობალურ კრიზისთან ფინანსურად გამკლავება, მაგრამ შემდგომ იძულებული გახდით ჭიათურაში მადნის მოპოვება გამდიდრებაზე დასაქმებულების ძირითადი ნაწილი გადაგვიყვანა დროებით სამუშაო პირობებში, მაგრამ ამ შემთხვევაშიდაც
დროებით არ ამომუშავე თანამშრომლებს შეუნარჩუნეთ ხელფასის სანაზღაურება 60%-ის ოდენობით. Შეუნარჩუნეთ სადაზღვეო პაკეტი, გადაუვადეთ სახელფასო ავანსების მიმდინარე დაქვეითვა და მუშაკთა პროფკავშირებთან ერთად რეკომენდაცია გაუწიეთ კომერციულ ბანკებთან სესხების დროებით გადავადებაზე. ამ კრიზისამდე კი იყო COVID პანდემიით გამოწვეული პრობლემებიც, რამაც მართალია უდესი უარყოფითი გავლენა მოახდინა ჯორჯიან მანგანეზის ექსპორტსა და ფინანსურ მაჩვენებლებზე, თუმცა მიუხედავად ამისა, ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ჩვენ თანამშრომლებს ეს პრობლემი საერთოდ არ შეხებოდათ. COVID პანდემიის კრიზისის დროს ჩვენ არათუ შევინარჩუნეთ ყველა თანამშრომელი, ამერ დავამატეთ ახალი სამუშაო ადგილები და ყველა დასაქმებულს ხელფასებით მოუმატეთ 250 ლარის ოდენობით. დამატებით აღსანიშნავია, რომ მიუხედავად არაერთი კრიზისისა და გამოწვევებისა, ჩვენ არასოდეს გვითქვამს უარი აღებული ვალდებულებების შესრულებაზე. Ჩვენ გეგმის მიხედვით განაგრძობთ სამთავრობოებით სამუშაოების შედეგად მოსახლეობისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურებასაც და აღსანიშნავია, რომ 2017 წლიდან დღემდე მთლიანად ჭიათურის რაიონის მოსახლეობაზე ჯამში 16 მილიონი ლარი გვაქვს გაცემული. კალათბურთის სუპერლიგის მეოთხე ფინალური სერიის მესამე მატჩში ერთმანეთს ესტაფონის საკალათბურთო კლუბი მარგვეთი და ოლიმპი დაუპირისპირდა. სუპერლიგის რეგულარული ჩემპიონატის მომგებმა ოლიმპა შეხვედრაში დიდი ბრძოლა გადაიტანა მარგვეთთან, რომელიც დამატებით დროში 91-86 დაამარცხა და სერიაში 2-1 დაწინაურდა. მარგვეთი საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა და გამარჯვებას მეტოქეზე არანაკლებად იმსახურებდა. თუმცა საკვანძო ეპიზოდებში ოლიმპს მეტი კონცენტრაცია შეიძლება ითქვას იღბალით აღმოაჩნდა და მეტად საჭირო გამარჯვება მოიპოვა. Ну, ჩემი აზრით, გუნდი კარგად არის მომზადებული. დიდი ძალისხმევით შევძელით, რომ პლეიოფისთვის ყველანაირად მზად ყოფილიყო და შევეცდებით, რომ ამენაირად დავამარცხოთ მოწინააღმდეგე. და ბევრი რამე წყდება ამ თამაშის გარშემო. ზესტაფონისთვის, კალათბურთის პოპულარიზაციისთვის და ნუ მოკლედ ყველაფერს გავაკეთებ, რომ ამენაირად ზესტაფონის კალათბურთი წინ წავიდეს და ამოიკაჩოს და ავიცი. Superligii საკალათბურთო მატჩს ოლიმპიურ სასახლეში ესწრებოდნენ გულშემატკივრების ზესტაფონიდან, მუნიციპალიტეტის მერიის, კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის წარმომადგენლები, ახალგაზრდული საბჭოს წევრები და მუნიციპალიტეტის მერი ვასილ გველესიანი. მარგვეთის ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს მოგებისათვის, მაგრამ როგორც იტყვიან, ბურთი მრგვალია. საერთო ჯამში ამ პლეიოფში ანგარიში გახდა 2-1 ოლიმპი გავიდა წინ. 91-86, აი ბოლო წამებზე გადაწყდა მართლაც მატჩის ბედი და ხვალ შემდეგი თამაშია და იმეც ვიტოვებთ, რომ ბიჭები თავს გამოიჩენენ და გამოგვივა თამაში, ასე ვთქვათ. წარმატებებს უსურვებ გუნდს. მოგეხსენებათ, ჩვენი გუნდი ზესტაფონის მარგვეთი არის პლეიოფში. Ეს იყო მესამე თამაში, 1-1 იყო და სამწუხარო დღეს დავმარცხდით ოვერტაიმში, რა თქმა უნდა. ძალიან მძიმე შეხვედრა იყო, ძირითადი დრო დამთავრდა 86-86 და სამწუხაროდ 5-წუთიანი დამატებით დროში წავაგეთ და მაგრამ ხვალ არის კიდევ თამაში, არის ბრძოლა 3 მოგებამდეა და იმედი გვაქვს, რომ ხვალ ჩვენი გუნდი გაგვახარებს და მოიგებს თამაშს. ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქალაქისა და რაიონისათვის. Я мина მადლობა გადაუხადო ბატონ მერს, რომელიც ვასილ გველესიანს, რომელიც აქ იმყოფებოდა. მადლობა გადაუხადო ჩვენი რაიონის დეპუტატს, რომელიც ძალიან კომაგობს და პრაქტიკულად თუ ჩვენ მაგალითად გავედით პლეიოფში, ვიქნებით 4-ეულში, ეს იქნება ძალიან დიდი წარმატება. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ იმერეთის რეგიონში გაიცათ გვეყოლება 3 გუნდი, ეს არის ქუთაისის, ზესტაფონის და ტყიბულის. და იმერეთის რეგიონისათვის, კალათბურთის განვითარებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი მომავალი კალათბურთელებისათვის იქნება წინგადადგმული ნაბიჯი. აღსანიშნავია, რომ ზესტაფონის მუნიციპალიტეტთან მიმდინარე მოლაპარაკების შედეგად სუპერლიგის მეორე წრიდან კლუბი ოფიციალურად მარგვეთის სახელით ასპარეზობს. ამ სეზონიდან მარგვეთმა ზესტაფონში გადმოინაცვლა და საშინაო თამაშებს ქალაქის ახლად რეაბილიტირებულ საკალათბურთო დარბაზში ჩაატარებს.
Superligis meotchet finaluri şehvedris meotchet seria şi zestaponi sakalat burto club Margot sta olimpşori zangareşi otxmuzda samit samuzda tramedi dasruta Margotis sa sargebot. Sairto jamşi otxi seria zangareşi pre oritoria. Sabolo şedeks kidevertim matçi gargos.